მომიმუშავე რობუქსების საიტიდან rbx.lgg. როდესაც საიტი შეხვალთ მარჯვენა კუთხეში არის ლოგინი, დააწექით, შემდგომ დააჭერეთ register, შემდეგ ჩაწერეთ თქვენი username, email-ი, პაროლი და დაადასტურეთ პაროლი. ამ შემთხვევაში მე დარეგისტრირებული ვარ, ამიტომ პირდაპირ შევალ აკაუნტზე. და ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მარცხენა კუთხეში უნდა დააჭიროთ ends, შემდგომ უნდა გააკეთოთ აი აქ ზემოთ მოცემული ნებისმიერი ქმედება. თუნდაც დაასაბსკრაიბოთ მათ YouTube არხი აი ამ კლიკზე დაჭერეთ და როდესაც უკვე აქედან რომელი მექმედებას გააკეთებთ, თქვენს ბალანსს გაჭირდება 1 robux-ი. ბახაკი დაнахებთ, რომ როგორ უნდა გაიტანოთ თანხა ძალიან მარტივად. დააწყებით აი აქ შემდგომ ჩაწერთ თქვენს Roblox-ის სახელს, შემდგომ შემთხვევაში არის Mailfly Hopi და ამის შემდგომ ჩაწერთ Robux-ების რაოდენობას, შემდგომ შემთხვევაში არის 5 Robux-ი. ახლა აკაუნტზე მიზის სულ რაღაც 3656 Robux-ი და დავაწყობი აი ამ LurgeRelax-ს. ამის შემდგომ კი უნდა დავაჭიროთ აი ამ groups, რომელიც არის მოცემული. უნდა შევიდეთ აი ამ groups-ში ძალიან მარტივად. დაჯოინდები შემდეგ გადადიხართ ისევ საიტზე და დავაწყობით confirm payout. მარჯვენა კუთხეში როგორც დაინახეთ, მე უკვე გავიტანე 5 Robux-ი და საიტზეც დაინახე ყველამ. ამ შემთხვევაში მე დავარეფრეშებ ჩემს Roblox-ს და უკვე 3651 Robux-ი ზის წარმატებით. საიტის მონიკი აპინულია კომენტარებში. გისურვებთ წარმატებებს. მოგესალმებით, მეგობრებო, ჩემი სახელია Mainfly Hobby. დღეს შემოგთავაზებთ CBR-ის gameplay-ს. მოკლედ, ჩვენს Facebook group-ში ძალიან ბევრი ადამიანი ეთხოვდა, რომ რატიო გადაიღეო CBR-ო და ესაო და ისაო. რამდენი თქვი, ადამიანს არ მოუხდოთ თქო CBR-ის ვიდეოს თქო და გთავაზობთ CBR-ის ვიდეოს, მანამდე კიდე დალაიქეთ და სტავ. ნეივენა ბუნებრივი gameplay, ხოაზახათ არანაირი მიჭრა მოჭრები როგორ ვთამაშობ, ეგრევე იდება ეგეთი gameplay. ხო და მოდი ამ ვიდეოს მოხუდოთ 1000 ლაიქი თუ გავკაჭავთ და პლუს ეხა გავიღვიძე სასტავ იმენა. ხო, ვერ როგორ მომენტი არა. ბიჭო, ანუ გავიღვიძე ეხა ხანს და აქ ერთი მომენტია გასათვალისწინებელი. რადგანაც რომ ვიღვიძებ ხოლმე, უსმოს რომ დავლე ხოლმე წამალი და მე ნახევარ საათი ვერაფერს ვაკეთებ. რა და მეთქი, ეხა საჭმესაც ვერ ჭამ, მეც ნახევარ საათი ესა ის რამე რომ მეთქი და მეთქი ბარემ ვიდეოს გადავიღებ თქო რა. ორა დრო რაციონალურად გამოვიყენო, ხო ხდებით? აი ეგეთი სიტუაცია, სასტავ ხა CBR-საც შეეხება, აი ძალიან დიდი ხანი არ მითამაშია სასტავ. ძალიან დიდი ხანი არ მითამაშია და რავი, რაც იქნება, იქნება ხა თქვენ საერთოდ. მეც ვიქნებ რომ არ წავაგებთ და რამე რომე რა. ხო და მეც ასე თუ ისე მომენა ტრაცბროს თამაში, აი მავი თავის მუღამი აქვს, აი სულ თავიდანვე თავის მუღამი ქონდა ადრეც. მაგრამ აი ეხა ვაფშე მონატრების ფაქტორზე ვაფშე სულ სხვა არის რა. ხო მოკლედ ეხა ჩვენ საიტკენ წავიდეთ, A-დან დავიძრათ, ცოტა უცნაური მომენტი, აი აქედან გავიდეთ და ნახოთ რა იქნება. რაღაც ხოძზე ვერა ვარ, ეს გახურების თემები უნდა ჰოუპას აქ სავარაუდოდ და აი მოდი აქედან გავიდეთ, რაღაც არ მგონი აქ ვინმე იყოს. რატო მე კემპერე? აუ რატო, რატო, აი რატო, ტო. აი ხა უნდა მომკვდარიყო ახლა. აუ მაგარი ცუდად თამაშობ ბიჭო, აი გახურების თემები იმენა. ჰოუპას გახურება უნდა, მაგრამ მოულოდნელად და ხა სასტაულების გაკეთება შეიძლება. ოპა, ოპა, ეს ნახე, ესეც კაი ხოძია. ბომბიდებს, ბომბიდებს, ბრო. ბომბიდებს კაუნტერ ტერორის. უკან, უკან. ეს ქართველი ხო არა? რა მაგარი ის აქ ფოტოს დაგვირდით. ძალიან მაგარი ვიცი ყავს პერსონაჟი. აი. ბეიბი პაინეპლ. მაგარი სახელი. კაი. წამო ისევე, იქეთ რაც იქნება, იქნება რა, ხა კილები მინდა. არ, კაი სასტავი შეხვდა, რაღაცა ხოძე ვერ ვარ. გახსენების თემები მინდა. მინდა რაღაცას გავაკეთებ, იცი? აქ FPS სისტემაც იქნება ბიჭო, აქ ესე უნდა დავაყენოთო. ეხა უფრო smooth-ი არის თამაში. მომართლა. აუ რა ცუდად ვითამაშე სასტავ, აი ძალიან ცუდად ვითამაშე რა. გახსენება მინდა მაგას, წყალი არ გაუვაძმაო. საშინლად ვთამაშობ, მოიცა აქ რაღაცა კამბექის თემები თუ არ მოიხო და არ ვიცი მოკლედ იმენა. სასტავ დახრობით ერთი თვე არ მითამაშია.
დახლობით ერთი თვე არ მომთამაში ამას უნდა ამას თუ არ ჩაუდექი რა მე ხა იმენა პირველივე პირველივე გახურების garaში პირდაპირ შევარდი რა და ამას თუ არ ჩაუჯექი თავი ერთი ორი ხელი თუ მინიმუმ არ გატეს და ისე რთული არის რა მე ხა ვიდეოში ვიხსენებ რეალურად ყველაფერს ხო არა ეს მოვიგეთ კაია კაია აი ეს ბედრე რაღაცა კაი მოთამაშე ყავთ აი ვარ მე ხა ეს ხელი მაგრამ აღარ დადარმდა რომ წოფში წავაგო რა და გრენეიდები ავიღოთ მოდი ჩვენ მეზანი იყოს მოგება და არა წაგება რა იმენა მოგება და რამდენი ქილით და როგორ და რანაირ თეგმე ცხერხარს ხوانه თავარეთ თიმს დავეხმართ მოგებაში მოდი ამჯერად ქეთკენ ჩავიდეთ ბრო და სასტო დღეს შევისტები რომ მეორე ვიდეოს დაგიდოთ რა ეს ცბროს ნაუცბათები ვიდეოა და მე რა უცებ მოგიხვადავთ აქ ზემოთ კაცის ის ხო, ვა საღოლ. ეს ცბროს ნაუცბათები ვიდეოა და მოგიხვადოთ მე ჯეილი, ჯეილი მაგრა გევასებათ თქვენ რა. და ჯეილსაც მოგიხვადოთ. დღეს სავარაუდოდ მეორე უნდა დავუდოთ უეჭველი. კაი, მოკლედ bed accepts friends friend request. აჰა, იმას მე მეგობრობას უგზავნენ. ე, რა დრო იყო ძმა მეგობრობას რომ მეგზავნიდნენ აქ. ნუ, რა სამი სამზე მაქილი და დესი და მთლა დრო ვიდავთ ხო რო თქვა, ან თავს ვაკლავთ ხო არა რა. აი მე ხამან არ გამარტყა საქ და მანუბე თავი. რატომ უნდა გამარტყა? ძალიან დიდი ხანს მომუნდი ორივეს მოკლას ვაღარ ვიცი თამაში. ნუ მე კემპერ ჩიკებით ბიჭო. ну მე კემპერჩიკებით ვსე MVP გავიჭიტე ა უკვე უკვე ნენლა აი მაგაზე მქონდა საუბარი თავიდან ცოტა თუ არ ესე ვთქვათ გაიხსენე და რაღაც არის ძალიან რთული რა ჩატი მართლა რთული არის და ეხა მოდი მე ავეპეთი ვითამაშებ აუ ავეპეთი ვაფშე ნო სკოუპები ვაი მე როგორ მევასება მიდი გამოკე თავი აღარ ინდოქს ჩემი თიმიტო აუ დედას ვიცავ რატომ მეგონა რომ მან თავს გამოყედა კარგი მაგარი ცოდი თამაში რა მაგარი ცოდი თამაში ვაღიარებ ძმაო აი kill two men two kill two men two two men two რა მაგარი საერთოდ two men two ოკეი ავეპი ავიღოთ ისე რა ცუდად ვითამაშე ბოლოს. ნახოთ ერთ აკეთკენ სიტუაცია. ის არ უნდა მიდის. ისე კაცი შვილი არ დასულე. ანუ ვერ ვარ ხოთზე თო აი აუ არა საშინლად ვთამაშობ ჩატ საშინლად ვთამაშობ რა ემა ვაფშე როგორ მომკლა მე ეგ მიკრო სიგნით იყავი შესვლა და აუ ეხა ეს რო წავაგოთ მაგარი გამიტყდება ზოგი ანუ შესული ვიყავში აი მას შეიძლება ჩეთებიც აქ დაწერთ კომენტარებში აბა ანუ სიგნით იყავი შესული და როგორ მომკლა წამიგი რა აუ არა რა ცბროს გახსენება უნდა ძმა აჩეხება ჩატ ამ გეიმპლეიში მიჭრა მოჭრები რაღაცან არ უხდება ჩემი აზრით რა. პირდაპირ რაც არის და რაც ხდება პირდაპირ ფუნებრივი რა. აქსის მარცხენა მხარეს ქვემოთ. აქსის რაღაც. წავიდა. სადა? აუ გიჟები არიან ბიჭო. იმის ჩეთი აქ ბრატ, ყველა ვარანჩი. გაგიჟებულია ბიჭო. მოკლედ ასეთავ, ნუ წავაგეთ, მაგრამ პირველი გასახურებელი, ესე ვთქვათ, ვიდეო სულ ეს იყო, ეს იყო პირდაპირ მშობით გასახურებელი ვიდეო.
პრობლემა თითად ახლა გარაფერი არ არის, ეს პირველი ვიდეო იყო და მანდიდან გავდინარე ესეთი გეიმპლეი შემოგთავაზეთ. თუ ეს ვიდეო მოიპოვებს გამოხმაურებას, წყალი არ გაუვასოს და უეჭველზე უეჭველი გაგრძელდება Counter Blocks-ის ვიდეოები რა. Და იქიდან გამოდინარე რომ პირველი იყო მგონი რომ გვეპატეება ახლა ასეთი გეიმპლეი. თან ახლა გავუღვიძე რაღაც რამე რომე და მეთქი ვიდეო რო არ შევუბეროთ თქვენზე, ხო ხდებით ამ. და მოკლედ დილის ვიდეოც მოიხოდა და დღეს შევისდები რომ კიდე მეორე ვიდეო დაგიდოთ და შეხება ცებროს აქ სასწაულებს ელოდით რა. აი ეს ვიდეო თუ გამოხმაურებას მოიპოვებს, აქ სასწაულებს ელოდით ბრო. მინა ჰოუპას დაბრუნება შეიძლება ითქვეს. აბა თქვენ ისეთ მოკლედ წავედი დავგასე, ჩაიდან სასწურა იმალი, გემშვიდობებათ. Mailfly bro და ვაწარმოდები.